ამ გზას იმ დასახლებისკენ მიუყვართ, სადაც ყველა მიცის აბასთუმნის ტყეში მომხდარი მკვლელობის შესახებ, მაგრამ საუბარს დუმილს ამჯობინებენ. დანაშაულში ეჭვმიტანილი ძმები ბაღდოშვილების გვარის ხსენებაც კი საკმარისია. გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვება მოგვთხოვონ. ტიპოვეს დაიჭირეს და ჩვენს გვიჭურთ, ჩვენს გაინტერესებს. ჩვენ იცით რატო ეს როზი ზევისი ჩვენს. ტყეში რა მოხდა ვიცით? ჩვენი ასეთი ბრიგადა არ იყო მაგდროს ობიექტზე. შესვენება იყო, პირველ საათზე გამოვედით ყველა და მერე მოხდა. ვიცი რომ აქედან და წახვიდე შენ აეს ვიცი რა. რატომ? იმიტომ, არ მაინტერესებს შენი არაფერი. რატომ არავინ არ საუბრობს აბასთუმანში ბაღდოშვილებზე? არ შეიძლება საუბარი? ალბათ მოვა მაგის დრო და ისაუბრებენ, ჩემი საქმეა. ის რისი დროც ჯერ არ მოსულა აბასთუმანში და არავის საქმედ ითვლება დავით მელიქიძის გაცხადებული მკვლელობა. 23 აპრილს ტყეში დაწყებული საქმის გარჩევა, რომელიც 33 წლის ბიზნესმენის ადგილზე სიკვდილით დასრულდა, პოლიციისთვის მორიგი სტატისტიკაა. დანაშაულში ეჭვმიტანილი ძმების ადგილსამყოფელი კი ყველასთვის უცნობია, მათ შორის მათი მამისთვისაც, რომელიც საპოლიციო ღონისძიებებს მთავარი არხისგან მოითხოვს. დავანებებ თავი, ჩემი განჭირებია, რა გინდა ვერ გავიგია. არ მაინტერესებს საერთოდ არა. ბაიტონი ზურა. დაელაპარაკებ თვითონ გაარკვიეს ყველაფერი. დანაშაულის ადგილიდანვე მიმალული ძმები ბაღდოშვილების პოვნა ჩვენს კომპეტენციას მართალიას ცდება, თუმცა რის გამო მოკლეს ბიზნესმენი მელიქიძე აბასთუმნის ტყეში? რამდენი თვით მხილველი და მონაწილე ყავს ამ საქმეს? რატომ წარუდგინეს ბრალი დაუსწრებლად მხოლოდ ორ პირს? რას არაკეთებს ადგილობრივი პოლიცია და კიდევ რომელი გახმაურებული მკვლელობა უკავშირდება ბაღდოშვილების გვარს აბასთუმანში? ადვილად დავადგინეთ. დაპირისპირება ბაღდოშვილებსა და მელიქიძეს შორის სამშენებლო სამუშაოებზე დაიწყო. მოკლული ბიზნესმენი ჯეუ გრუპის ქვეკონტრაქტორ შპს დევუც წარმოადგენდა, რომელიც აბასთუმნის შემოვლითი გზის პროექტში იღებდა მონაწილეობას. დავით მელიქიძის კომპანიას ტყის გაჩეხვა დაევალა. ბიზნესმენს მალევე დაუკავშირდნენ და სთხოვეს საქმეში ძმები ბაღდოშვილები ჩაერთო. ამ უკანასკნელებს მუშაობის დასაწყებად საკმარისი თანხა არ აღმოაჩნდათ და მელიქიძისგან $6500 წინასწარ აიღეს. ასე დასაქმდნენ აბასთუმნის ეგრეთ წოდებული გავლენიანი ავტორიტეტები შემოვლითი გზის პროექტში. და თოიცახდა, რომ ყველა ატარა წვრილმანზე მიქმნიან პრობლემას, მოდიოდა მუქარები და ნუ ეს საერთოდ რა დაჯგუფება ვერ გავიგეო და ხელშეკრულება უნდა გავუწყვეტო. მათ საბოლოო ჯამში უნდოდათ ახე, ესე მთლიანი საქმის ახება უნდა. დასაქმებიდან მალევე ძმებმა საქმიდან ბიზნესმენის ჩამოცილება გადაწყვიტეს. დაქირავებულ მუშებს კუთვნილანაზღაურებას უკავებდნენ და მიზეზად მელიქიძის შპს დევუდის მხრიდან ფინანსური ანგარიშწორების შეწყვეტას ასახელებდნენ. თუმცა საპირისპიროს კითხულობთ მთავარის მიერ მოპოვებულ დოკუმენტებში. ჯეუ გრუპი შპს დევუდის ანგარიშზე სამჯერ რიცხავს თანხას, მელიქიძე კი ორჯერ ურიცხავს ძმებ ბაღდოშვილებს. მესამე ტრანზაქცია ბიზნესმენის მხრიდან აღარ ფიქსირდება მათ სახელზე, იმ მიზეზით, რომ წინასწარ აღებული $6500 დასაბრუნებელი ჰქონდათ ბიზნესმენისთვის. რათო ავიდა მათთან მოსალაპარაკებლად, რომ ეს $6500 სადღაც უნდა დაქვითულიყო. ლაპარაკი არც აცადეს, ვერ გავახეს ცემეს და როგორც შემდეგ მე მომიყვა მუშებს, როგორც ჩანს ფულს არ უხდიდნენო და არ უნდოდათ რომ ეს გაეგოთ. მე რომ კომუნიკაცია ისეთი მიდიოდა, რომ ჩვენს გარდა ტყეში ვერავინ ვერ შეება. მას შემდეგ რაც ბიზნესმენი დარწმუნდა, რომ ძმები ბაღდოშვილები ხელოვნურად უქმნიდნენ პრობლემებს, კონტრაქტით შეწყვიტა და ობიექტზე ახალი პერსონალი შეიყვანა. ბაღდოშვილებმა საპასუხოდ ანგარიშწორება გადაწყვიტეს და ახალ დასაქმებულებს ტყეში ფიზიკურად გაუსწორდნენ. მათ შორის სასტიკად ცემეს თავად დავით მელიქიძეც. ამ დაპირისპირებიდან ერთ კვირაში მშენებლობაზე მისულ ბიზნესმენს ისევ ძმები ბაღდოშვილები დაესხნენ თავს, ოღონდ ამჯერად შეიარაღებულები, თან ხუთი თანმხლები პირით. მალევე ბიზნესმენის მიმართულებით ცეცხლი გახსნეს და მელიქიძე მოკლეს. მთავარის ინფორმაციით ისროდნენ სანადირო თოფიდან და ცეცხლსასროლი იარაღიდან. შემთხვევის ადგილიდან ვაზნებიც ამოიღეს, თუმცა საქმეში არ დევს დანაშაულის მთავარი იარაღი. სანადირო თოფი, რითაც დავით მელიქიძე მოკლეს. შვიდი კაცი იყო და სრულ აუტესეს და ეს ვიცი მე. ბაღდოშვილები? ხო, ბაღდოშვილები დააფიქსირეს. საქმის წართმევა უნდოდათ? ალბათ, ალბათ ეგრე იყო, რა ვიცი. და რომ ვერ წართვეს, შემდეგ გადაწყვეტეს მოკლა? ну როგორც ვიცი რომ სხვა ბრიგადა აიყვანა და მაღაზე საქმეს რა. აბოდი მეუბნება რომ ყველაფერი ყალს მივდებ და დავიჭერთო. 20 დღეა ყალს მივდებთო? არ ვიცი. მკვლელობისთანავე თავდამსხმელები გაიქცნენ. პოლიციას კი დანაშაულის ადგილამდე მისასვლელად 3 საათი დასჭირდა. რაც საკმარისი აღმოჩნდა, რომ აბასთუმანში მცხოვრებ ძმებს ტყეში დროებითი უსაფრთხო თავშესაფარი ადვილად ებოვათ. ქვენ ხო იქ იყავით?
იქ ბევრი იყო, მაგრამ ვერ მოვასწარი ჩვენ დანახვა აზიაროთ ვაფშე რა ხდება. ყიდან ჩამოცვიდნენ? კი ბატონო, არ შეუხედი, არავინ არ იცი. ეს დავით მელიქიძის მკვლელობის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა. ის თავდასხმის მომენტშიც ბიზნესმენის გვერდით იყო და პირველი ფიზიკური დაპირისპირების დროს ისიც სასტიკად სცემეს ბაღდოშვილებმა. თუმცა დღეს მთავარის კამერასთან არავინ და არაფერი ახსოვს. იქამდე რამდენიმე კვირით ადრე თქვენ არ ქცემეს ამ მშენებლობაზე? ბატონო ანდრია, თქვენ იყავით იმ მშენებლობაზე ბაღდოშვილები რომ მოვიდნენ და ფიზიკურად გაგისწორდნენ? მე არ ვიყავი, ხელ ბევრი იყვნენ, ჩემს გარდა არაფერი არ ვიცი. ვინმე გაშინებთ ბატონო ანდრია? არავინ არ მაშინებს და არავინ არ აქვს. აბა რატომ არ ყვებით, რა მოხდა? არ ვიცი და საიდან უნდა მოყვი? აი სწორად არ ვიცი არაფერი, ტყი არის, ყველაფერი შეიძლება ტყეში მოხსნა. დავით მელიქიძემ ხო დაგიქირავთ? არავის არ ვიცნობ საერთოდ, არც დავითი ვიცი, ვაფშე არავინ არ ვიცი, დამანებეთ. ახლა დაგავიწყდათ? არავინ არ ვიცი. იქამდე ხო თქვით ტყიდან ჩამოცვიდნენ? არავინ არ ვიცი, დამანებეთ რა თავი. ბიზნესმენის მკვლელობის თვითმხილველია კიდევ ერთი მუშა, რომელიც დღეს იმ დროს კაფავდა, როდესაც ძმები ბაღდოშვილები ხუთ შეიარაღებულ პირთან ერთად თავს დაესხნენ და ცეცხლი გაუხსნეს დავით მელიქიძეს. ახლა ისიც დუმილს ამჯობინებს და მთავარი არხის კამერას გაურბის. რამდენიმე კითხვა მაქვს დავით მელიქიძის მკვლელობასთან დაკავშირებით. მე არ ვიცი რაფერი. იქ ხო იყავით? არ ვოფილვარ. თავდასხმის დროს. ადი რა ახლა. ყიდან ჩამოვიდნენ? ბატონო გოჩა, 23 აპრილს მოხდა მკვლელობა და თქვენ იქ იყავით. ვინ და რატომ ფარველობს ძმებ ბაღდოშვილებს? მოკლული ბიზნესმენის ოჯახი აბასთუმნის პოლიციის უფროსისა და მიმალვაში მყოფების კავშირზე საუბრობს. დავით მელიქიძის ბიზნეს პარტნიორი ყვება, რომ ალექსანდრე ჯვარიძე მოკლულს მუდმივად ჩხრეკდა და ყოველი შეხვედრისას აბასთუმნიდან მის წასვლას მოითხოვდა. გარკვეული კავშირები ადგილობრივ აბასთუმნის პოლიციასთან გამოიკვეთა. ნათესავკა. კი, იმიტომ რომ დათოს ყოველ ასვლა ჩამოსვლაზე ჩხრეკდნენ. დათოს რო ესე ჩხრეკდნენ, ხო შეიძლებოდა ისინიც გაეჩხრეკათ და ესე კვირებამდე შეიარაღებულებს არებულოთ ტყეტყე. პირადად აბასთუმნის პოლიციის უფროსმა გაჩხრეკა ერთხელ დათო და უთხრა რომ აქედან წადი, მათ მსხვერპლი არ ჩამოვიდა. ამ ბრალდებებზე პასუხების მისაღებად პოლიციის უფროს სამსახურში მივაკითხეთ. ბატონ ალექსანდრე, ჯვარიძესთან ვარ. ალექსანდრე, გასული არის, მოძრაოს, შიგით მოგამარა. რამდენ ხანში დაბრუნდება? არ ვიცი, მოძრაოს განაცხადებს გასული. ბაღდოშვილებს ეძებს? არ ვიცი, ხალხო, მიმართეთ პრესს ხოლმე. ბაღდოშვილების სამზებრო ღონისძიება მიმდინარეობს. აი აქ არ არის მაგალითად გამოკრული მათი ფოტო. Ну, верафэс, მიმართეთ პრესს. საგანგებო დაფაზე მთავარის კამერამ ყველა ძებნილი დამნაშავის ფოტო დააფიქსირა გარდა შოთა და დავით ბაღდოშვილებისა. თუმცა პოლიციას თუ დაუჯერებთ, 24 დღე გავიდა მკვლელობიდან და საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. მეტი სიცხადისთვის აბასთუმნის პოლიციის უფროს ტელეფონით დავუკავშირდით. ეგ კითხები დაუსვით ჩვენ პრესამსახურს, რომელიც არის საქმისკურში ყველაფერში. და თქვენ ხო ჩხრეკდით პირადად დავით მელიქიძეს? პრესამსახურს რატომ უნდა ვკითხო? თქვენ არ ჩხრეკდით? მე არ ვჩხრეკდი და აქედან გამომდინარე, თქვენ მიმართეთ პრესამსახურს. ბაღდოშვილებთან რა ურთიერთობა გაკავშირებთ? თქვენი ნათესავები არიან? პრესამსახურს მიმართეთ მე თქვენ ხა კიდე შეკითხვით. რატომ წვირით? ბატონო ალექსანდრე, რატომ წვირით? თავის წყაროს ინფორმაციით მელიქიძის მკვლელობის საქმეს ძმებ ბაღდოშვილებთან ერთად კიდევ ერთი ფიგურანტი ხავს. ისიც ბაღდოშვილი, მათივე ბიძაშვილი ალექსანდრე. დასაზუსტებლად სახლში მივედით, თუმცა ჩვენთან საუბარი მხოლოდ მამამისურვა და ისიც უხამსი ფინალით. არის ინფორმაცია, რომ ალექსანდრე ბაღდოშვილიც იქ იყო. მაგის თქმელის დედაჩენ და ამ ხალხმა. ეგ არის ცრუ ინფორმაცია. ალექსანდრე ბაღდოშვილი იმათან არც საერთო აქვს. და არც ყოფილა. თავარმა გაარკვია, რომ ალექსანდრე ბაღდოშვილი ციხიდან ორი თვის წინ გამოვიდა. მას სასჯელი 23 წლის ბესოენდელაძის გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობის გამო მოიხადა. არადა მოკლული ახალგაზრდის ოჯახი წლებია ცდილობს დაამტკიცოს, რომ მათი შვილი არა ავარიას, არამედ ბაღდოშვილებთან ჩხუბს ემსხვერპლა. ავარიის შედეგად კაც ხან ფეხი უნდა მოტეხო და რაღაც უნდა მოტეხო და ახელი უნდა მოტეხო და ხო? ამას სხვა არაფერი არ ქონდა, მარტო ნახეთქი ცდილობა ქონდა აქ მუხლზე და თავზე. და პოლიციისთვის ეს პიცებულები არ არის. ახლა პოლიციისთვის ეს არა, ეს პოლიცია ეს ჩათვალა იმის საკმარისად, რომ დაემტკიცებინა იმას ავტოსაგზაოში თქო. საქმე უკვე ზემოდან მოგვარებული იყო და არ გაიხსნებოდა. ესენი არიან მკვლელები, ბაღდოშვილები. გამწარეს ერთი დედა კიდე? გამწარეს. კიდე ბევრი გამწარდება. ძალიან ბევრი. ბევრი დედა გამწარდება კიდე. ეს ერთი და ორი და სამი კი არ არის ამათი.
ამად გინდა გინდა კაცი მოუკლეს, იმ კატამი დაუკლეს. ამა თქვენ ერთია. მე არ მეშინია. მე რას მეშინია? მე მოსაკლავი მომიკლეს აგერ. ნეტა მეც მომკლავდა რომ ჩემ შვილთან ვიქნები. არაერთი მცდელობის მიუხედავად დავკავშირებოდით შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურას. გაგვეგო მეტი თუ რა ეტაპზეა გამოძიება. იძებნებიან თუ არა დამნაშავეები. რა ახალი გარემოებები გამოიკვეთა. პასუხი ერთმნიშვნელოვანი დუმილი ან ტრაფარეტული განმარტება იყო. პრინციპში ქვეყნის პირველი პოლიციელიც რომ ჩაგვეწერა სადმე შემთხვევით, ალბათ ასეთივე პასუხი გვექნებოდა. ახლა გავალდა აბას ამდენი წუთში უკვე დაკავებული იქნება. შე 10 წელი გავზე მე დააკავონ. არამე ჩემ მეოთხე მისმა ჩემ შემდეგა მეორე მინისტრმა. ნუ შეულებრივი თემაა.